საახალწლო ღონისძიებები დაიწყო მარნეულის მუნიციპალიტეტში მარნეულის ქუჩები და სკვერები სხვადასხვა დეკორატიული სანათებითა და ილუმინაციებით მოირთო. ადგილობრივი თვითმმართველობა პატარებს და არა მარტო პატარებს, უამრავ სიურპრიზს პირდება. ადგილობრივი მოსახლეობისთვის საახალწლო განწყობის შესაქმნელად მუნიციპალიტეტის მიერ მრავალფეროვანი საახალწლო პროგრამა შემუშავდა, რომელიც მიმდინარე წელს 20 დეკემბერს დაიწყო და 2017 წლის 7 იანვარს საშობაო კონცერტით დასრულდება. მარნეულის მუნიციპალიტეტში ახალი წლის მოახლოებასთან ერთად სხვადასხვა საახალწლო ღონისძიებები იმართება თვითმმართველობა პატარებს და არა მარტო პატარებს, მრავალ სიურპრიზს პირდება. აღსანიშნავია, რომ საახალწლოდ მოირთო ქალაქის ქუჩები და სხვადასხვა სკვერები. მოგახსენებთ, რომ 31 დეკემბერს გაიმართება ქალაქ მარნეულის ქუჩებში საკარნავალო მსვლელობა, რომელშიც მონაწილეობას მიიღებს თოვლის ბაბუა და ზღაპრის გმირები, რომლებიც ჩვენს პატარებს დაურიგებენ სიურპრიზებს და მოსაწვევებს. ასევე 31-ში იქნება გალა-კონცერტი, რომელიც დასრულდება ფოიერვერკით. მე მინდა მარნეულელებს და სრულიად საქართველოს მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი და ყველა მარნეულელი თვითმმართველობის სახელით მოვიწვიოთ ჩვენს ღონისძიებებში. მოსახლეობისთვის საახალწლო განწყობის შესაქმნელად თვითმმართველობამ სხვადასხვა ძალიან მრავალფეროვანი პროგრამა შეიმუშავა საახალწლო, რომელიც 20 დეკემბერს დაიწყო და 7 იანვარს საშობაო ღონისძიებებით დასრულდება.